მოშვიდობისა, თქვენ ფოკუს უყურებთ, მე სალომე უგულავა ვარ. იაშვილის კლინიკაში მცირეწლოვანის გარდაცვალების საქმეს ჯანდაცვის სამინისტროს სამედიცინო საქმიანობის რეგულირების სააგენტო სწავლობს. შესაბამისმა სამსახურმა კვლევა გარდაცვლილი მცირეწლოვანის ოჯახის მიმართვის საფუძველზე დაიწყო. რა ეტაპზეა შესწავლა და როგორ ხდება მსგავსი საჩივრების განხილვა და რეაგირება ამ თემაზე ლადო კეპულაძესთან ჯანდაცვის სამინისტროს რეგულირების სააგენტოს კონტროლის დეპარტამენტის უფროსთან ვისაუბრებთ. ასევე ჩვენი სტუმარი არის ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი და თბილისის პოლიტიკის ანალიზის ცენტრის წარმომადგენელი ბატონი ანდრია ურუშაძე. ბატონებო, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ბატონო ანდრია, თქვენთან ასევე ვისაუბრებთ მოგვიანებით იმ პრაქტიკაზე, რაც ამ მიმართულებით წლების განმავლობაში არსებობდა. მანამდე კი ბატონო ლადო, თქვენთან მექნება პირველი შეკითხვა უშუალოდ ამ შემთხვევასთან დაკავშირებით. საკმაოდ ძიმე და ემოციური საქმეა, ჩვენ ნახეთ ძალადობა მათ შორის ექიმზე და მოვლენები ძალიან ემოციურად განვითარდა. რა შეგვიძლიათ გითხრათ ამ ეტაპზე, რას აკეთებთ თქვენ? მოგესალმებით. პირველ რიგში ნამდვილად ძიმეა ეს ყოველივე ოჯახისთვის და სამძიმეს უცხადებთ. სამინისტროს სახელით გარდაცვლილი ბავშვის ოჯახს სწორედ არის უცაღეთა მიმართებაში დღეს შედგა პროფესიული განვითარების პასუხისმგებლობის საბჭოს სხდომა. სწორედ პირველი საკითხი საქართველოს შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრმა ბატონმა დავით სერგენკომ სწორედ ამ თემებზე ისაუბრა, იმ ორდინალურ საკითხზე, რაც გუშინ მოხდა იაშვილის კლინიკაში და ვეფხვაძის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, იყო ძალადობა ექიმის მიმართ. რა თქმა უნდა, ასეთ ფაქტს, რაც რა წინაპირობაც უნდა გააჩნდეს, ჯანდაცვის სამინისტრო ნებისმიერი ნორმალური ადამიანი ალბათ ემიჯნება და ვერ მოიწონებს. ალბათ თუ ექიმის პასუხისმგებლობა, მისი ქმედება ამ ბავშვის გარდაცვალების პროცესში რაიმე ხარვეზებით, რაიმე ხარისხით მაინც დაკავშირებული არის, ამას შესაბამისი ორგანო ჯანდაცვის სამინისტროში წარმოდგენილი კონტროლის დეპარტამენტის სახით განახორციელებს, რომელსაც ვახორციელებთ კიდევაც კონკრეტულ შემთხვევაში. და თუ პროფესიულ გადასტუმაზეა საუბარი, რა თქმა უნდა, არსებობს სხვა კანონმდებლობაც, სხვა სახელმწიფო სტრუქტურებიც, რომელებიც ადეკვატურად ჩაერთვებოდნენ ამ პროცესში. მაგალითად, ეს ყველაფერი ერთის ხრევაში საავადმყოფოს წარმომადგენლები, ექიმები საუბრობენ იმ თანდაყოლილ პათოლოგიებზე, რაც გარდაცვლილს ჰქონდა და თან მეოჯახი მიიჩნევს, რომ არასწორად უნალობდნენ, თუ სწორად მახსოვს მათ მოგმართეს ბავშვის გარდაცვალებამდე ამ თხოვნით, რომ შეგესწავლათ. ჯერ კიდე 21 მარტს შემოვიდა რეგულირების სააგენტოში დედის გარდაცვლილი ბავშვის დედის განცხადება, რომელიც ითხოვდა ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი სტრუქტურების მიერ აღპალციერ ვეფხვაძის მკურნალობის პროცესის შესწავლას და ხარვეზების გამოვლენას. კერძოდ მას მიაჩნდათ, რომ მეტ პერსონალი არ იქცეოდა ადეკვატურად აღნიშნულ პაციენტთან ურთიერთობაში. ჩვენ მიუხედავად ბატონ ანდრიას, ჩვენ ვაშიდელი წარმომადგენლები ვართ და თანამშრომლები ვიყავით ბატონ ანდრიას პერიოდშიც, ვასრულებდი ამ მოვალეობას. სამართლებრივი ბაზა ფაქტურად არ შეცვლილა. სასამართლოს შუამდგომლობებს მიმართეთ ბრძანების მოსაპოვებლად და ამის შემდგომ განვახორციელეთ უკვე სამედიცინო დახმარების ხარისხის შესწავლა, რომელიც დაიწყეთ 14 აპრილს და ამ პროცესის შესწავლა დასრულდება ორშაბათს. ამის შემდგომ ჩაერთვება საკითხში კლინიკური დარგის სპეციალისტები შესაბამისი მიმართულების და როცა გვექნება სარეცენზიო დასკვნა, შევჯერდებით და აი მაშინ შეიძლება ვიბრჯელოთ. ზოგადად რამდენი დეტალებზე არ კითხავთ ბუნებრივია ჯერ წინასწარ დასკვნას? ზოგადად ვამბობ ამ მიმართულებას, ანუ როგორ არის გაწერილი საკითხის შესწავლა, რომ ეს არ წარმოადგენს ერთდღიან პროცედურას და ეს შეიძლება ხო ამასთან დაკავშირებთ ეს პრეტენზია, რომ დიდი ხანი გავიდა? ხო, დიდი ხანი გავიდა. მოგახსენებთ, რომ
საკითხი მოცულობითია, თვითონ ბავშვი ჩვენს ხეთ არსებული სამედიცინო დოკუმენტაციით დაბადებიდან ბავშვი უკვე გააჩნდა გარკვეული სახის პათოლოგიები და ეტაპობრივად თუ არ ვწდები 10-ჯერ თუ 11-ჯერ არის სხვადასხვა პერიოდში ჰოსპიტალიზებული. სხვადასხვა მცირე თუ დიდი მანიპულაციები აქვს ბავშვს ჩატარებული. ბოლო პერიოდში გარდაცვალებამდე ის დაახლოებით 2 კვირის მანძილზე იმყოფებოდა ფილტვის ხერხემლის ვენტილაციაზე. ძირითადი პრობლემა იყო აქ როგორც ჩემთვის ცნობილია სუნთქვის უყვარისობა, რომელიც გამოიხატა თანდაყოლილი რალიგობალაციით, რომელზეც ჩატარდა შესაბამისი მკურნალობა, ეს მოეხსნა, თუმცა შემდგომ გართულდა სუნთქვის უყვარისობით და ეს პროცესი ფაქტიურად ეჭვირაც თქვენ მოგმართეს თუ დაასახელეს მათ მიზეზები, რის გამოც ჰქონდათ ეჭვი, რომ არასწორად მკურნალობდნენ. აი დეტალების გარკვევა სწორედ მიდის და ამიტომ იმდენად მოცულობითი თემა არის ეს საკითხი, რომ ამ ეტაპზე უბრალოდ სააგენტოს არ გააჩნიან ნამდვილად იმის დასაბუთებული ის დასაბუთებული ვარაუდები, რითაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ოჯახი ამ საკითხში რაზეც გამოთქვამდა ეჭვს, თქვათ ეს შემთხვევა დადასტურდა ან არ დადასტურდა. ამას საბოლოოდ მაშინ დაუდებთ დასკვნას, როცა კლინიკისტები და რეგულირების სააგენტოს სპეციალისტები თავის დასკვნებს შეაჭერებენ. ამ ეტაპზე ეს შეუძლებელია. ამ ეტაპზე ჩვენ უბრალოდ ყურშაბათისთვის შეგვეძლება ვთქვათ, რა სახის სამართლებრივი ორგანიზაციული სახის დარღვევები არსებობს სამედიცინო დოკუმენტაციის წარღვევებით და პაციენტის მკურნალობის ორგანიზაციაში. მადლობთ ბატონო, ლადო დაგიბრუნდები თქვენ აუცილებლად. ბატონ ანდრიას მინდა ვკითხოთ, ზოგადად ეს არ არის ბუნებრივი ერთადერთი შემთხვევა, როდესაც ოჯახს გაუჩნდა ეჭვი, რომ არასწორად მკურნალობდნენ და დადგა სასიკვდილო შედეგი, შესაძლოა სხვა მიზეზი, თუმცა ოჯახს ჰქონდა ეს ეჭვები, ასევე შესაძლოა საერთოდ არ ჰქონდეს შემთხვევა სასიკვდილო შედეგთან, მაგრამ მძიმე შედეგები გამოიწვიოს. სავარაუდო არასწორმა მკურნალობამ, რა ბერკეტები და მექანიზმები აქვს პაციენტს ამ შემთხვევაში, თუ თვლის, რომ მისი უფლებები დაირღვა? წმინდა დაიწყო იმით, რომ იუსამძიმრო ოჯახს მართლა ტრაგედია, ბავშვის გარდაცვალება და ამ შემთხვევაში უნებრივი ადვილი ასახსნელია ეს ემოციური ფონი, რამაც აგრესია გამოიწვია. თუმცა ამ შემთხვევაში მე მთლიანად ვიზიარებ სამინისტროს პოზიციას, რომ აგრესია, ძალადობა ექიმის მიმართ ძნელია, რომ ესეთი ქმედება, როგორც არ უნდა ემოციურად იყოს ადამიანი დამოხტული და ამ შემთხვევაში გასაგებია რა ფონზეც მოხდა ეს ყველაფერი, აუცილებელია, რომ მოხდეს სწორედ ესეთი აგრესიის გავემიჯნოთ ესეთ აგრესიას ერთი და როგორც მინისტრმა ბძანა დღეს, მოვახერხოთ ისეთი ურთიერთობა პაციენტთან, მეტი ყურადღება დაუთმოთ პაციენტის ამ შემთხვევაში მშობლების, ახლობლების ინფორმირებას მკურნალობის პერიოდში, მკურნალობის შემდეგ, სადაც არ დარჩება არანაირი ეჭვი, როგორ მიდის მკურნალობა, რა მიდგომები აქვთ ექიმებს, რომ თვითონ პაციენტი ან მისი წარმომადგენელი, ამ შემთხვევაში ბავშვის წარმომადგენელი იყოს აბსოლუტურად ინფორმირებული მკურნალობის მიმდინარეობის შესახებ. ამ შემთხვევაში მე მთლიანად მინდა ეს პოზიცია გავიზიარო. რაც შეეხება თვითონ სამინისტროს როლს ამ შემთხვევაში. მინდა გითხრათ, რომ სამინისტროს როლი და საბჭო, რომელიც იყო აქ ნახსენები, იძიებს პროფესიულ მხარეს ამ საკითხის. პროფესიული მხარე ნიშნავს, რამდენად იყო დაცული ეთიკური ან პროფესიული სტანდარტები პაციენტის მკურნალობის დროს. ხო არ იყო რაიმე დარღვევა დოკუმენტების წარმოების დროს ან რაიმე ტიპის სხვა დარღვევა ხო არ იყო თვითონ მკურნალობის პროცესის განმავლობაში. აი კონკრეტული მაგალითიც ზოგადით რო განვიხილოთ, რომ მაყურებლისთვის უფრო ცხადი იყოს. მაგალითისათვის თუ თქვათ ჯანმრთელობის გაუარესება ან გარდაცვალება გამოიწვია არაპროფესიონალურმა საქმიანობამ ექიმის, ცხადია ამ შემთხვევაში საბჭოს აქვს უფლება მიიღოს გადაწყვეტილება სერტიფიკატის შეჩერების ან გაუქმების შესახებ. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამის იქით საბჭო ვერ მიდის და სამინისტრო, ეს უკვე არის გამოძიების საგანი. ამ შემთხვევაში უკვე საქმე გადადის სამართალდამცავ ორგანოებში და პროკურატურაში. ხდება ეს რა ეტაპზე? ორ შემთხვევაში, პირველი, თუ სამინისტროს ექსპერტები ან თვითონ სამინისტროს მოკვლევის დროს არის ნიშნები სისხლის სამართლის დანაშაულის, ესეთ შემთხვევაში სამწუხაროდ არის ხოლმე. მეორე შემთხვევა არის, როდესაც თვითონ
მისი წარმომადგენელი პაციენტის ჩივის სასამართლოში, მათ შორის შეუძლია პაციენტის წარმომადგენლებმა საბჭოს გადაწყვეტილებას გაასაჩივროს სასამართლოში, ესეც გასაჩივებას ექვემდებარება. Და ბუნებრივია პაციენტის უფლებები და მოქალაქის უფლებები ამ შემთხვევაში უკვე სასამართლო განხილვის საგანი ხდება. ამ შემთხვევაში მთავარი რაც არის, ეს არის პროფესიულად შეფასდეს თვითონ კონკრეტული შემთხვევა, იმიტომ რომ დაცული უნდა იყოს ექიმი, თუ მან ყველაფერი გააკეთა, როგორც პროფესიონალმა და ამ შემთხვევაში ბატონ პაატა გვეტაძეზე გვაქვს საუბარი, რომელიც პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ ძალიან მაღალი პროფესიონალია და ძალიან ბევრი ბავშვი გადაურჩენია. ჩვენ ხშირად ვგებულობთ ხოლმე ბავშვის გარდაცვალების ფაქტს და საზოგადოებისთვის უცნობი ხდება ის ათასობით ბავშვი, რომელიც საბედნიეროდ გადარჩა და საბედნიეროდ ჩვენ გვაქვს პოზიტიური დინამიკა ბავშვთა გარდაცვალების და ეს პირველ რიგში მათ შორის იაშვილის ექიმების და იმ კოლექტივის დამსახურებაც არის, ვინც მართლა დღედაღამე ამაზე მუშაობს და ერთ-ერთი წამყვანია დღეს რესპუბლიკაში. ამიტომაც ამ შემთხვევაში ბუნებრივია ძალიან ფაქტისათვის უნდა მოვიდეს გარდაცვალების შემთხვევები. ცხადია, ხა თქვენ იცით, რომ როგორც 0-დან 1 წლამდე, ისე 0-დან 5 წლამდე ბავშვების თითქმის სამჯერ არის შემცირებული. ანუ ჩვენ დაახობით იგივე მაჩვენებლები გვაქვს რაც თურქეთს, გაცილებით ჩამორჩებით ცხადია ევროკავშირის მაჩვენებელს, მაგრამ რომელ პერიოდს ვატარებთ ამ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში ჩვენ ვატარებთ 2002-2012 წლებს, რა სტატისტიკას ბოლო გამოქვეყნდა. ჩვენ გვაქვს ეს 1000 წლეულის ბიზნესში ჰქონდა განცხადებული საქართველოს და ეს ჩვენ ცხადია, კიდევ ბევრი გვაქვს გასაკეთებელი, რომ ევროკავშირის ქვეყნების მაჩვენებელს მიუახლოვდეთ, სადაც ერთ ციფრა ნიშნებზეა საუბარი. მაგრამ განვითარებადი ქვეყნებისთვის, ისეთი ქვეყნებისთვის, როგორც საქართველო და ჩვენ შევადარებთ მაჩვენებლებს ჩვენ მეზობელ ქვეყნებში, თურქეთში, აზერბაიჯანში, სომხეთში, მაშინ შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ გარკვეულ პროგრესს მივაღწიეთ. ამ შემთხვევაში ძალიან ძნელია საერთოდ რაიმე წარმატებას ლაპარაკი, იმიტომ რომ ერთი ფაქტიც კი გარდაცვალებით ძალიან ძნელია, მეუბნოთ ეს მოვიტანე, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ყოველთვის, როდესაც საუბრობთ ექიმზე, საუბრობთ პაციენტზე, ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. ერთის ხუნა გავითვალისწინოთ ოჯახის მდგომარეობა ბავშვის გარდაცვალებიდან გამომდინარე, რა ძალიან ძიმეა, ცხადია. და მეორე, გაითვალისწინეთ, რომ ეს ტრაგედიაა, თითოეული ესეთი შემთხვევა ექიმისთვისაც უზარმაზარი ტრაგედიაა, როგორც პროფესიონალისთვის, როგორც ადამიანისთვის. ეს არ არის ადამიანები, რომლებისთვის ესე გულგრილად შეუძლიათ ამას შეხედონ. ამიტომაც ის აგრესია კიდევ ერთხელ მითხვა, ის ძალადობა, რომელიც მის მიმართ განხორციელდა, ცხადია, ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია. უნდა იყოს და ჩვენ უნდა მივეჩვიოთ საზოგადოებაში, რაცა უნდა მძიმე შემთხვევა უნდა იყოს. და რაცა უნდა მძიმე იყოს ესეთი ტიპის დანაშაული იქნება, ეს შეცდომა იქნება, თუ უბრალოდ ისეთი შემთხვევა, როცა ექიმი უძლურია, როგორც ექიმი, ყველაფერი ამას მიუდგეთ სამართლებრივი თვალსაზრისით. ჩვენი საზოგადოებაც აქეთკენ უნდა წავიდეს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ დაუცველი იქნება პაციენტის და ექიმიც. სამწუხაროდ, ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, ყველაზე ხშირად საჩივარი შედის ხოლმე ყველაზე სწორედ პროფესიონალ ექიმების მისამართ, იმიტომ რომ მათ უხდებათ ყველაზე მძიმე შემთხვევებთან შეხება. ანუ ისეთი შემთხვევები, როდესაც უკვე სხვა ექიმი ვერ ახერხებს თავისი პროფესიული დონით, ან საერთოდ ვერ ბედავს ამას ჩარევას, ამ შემთხვევაში სწორედ ხდება რეფერირება წამყვალ კლინიკებში, მათ შორის იაშვილის კლინიკაში და ის მძიმე შემთხვევების წინაშე ზოგჯერ ექიმი უძლურია, ესეც უნდა ვაღიაროთ, რომ ხშირად მედიცინა ვერ ახერხებს ყველა ბავშვი გამოსდასო სიკვდილს. თუმცა არსებობს დამეთანხმებით პრობლემებიც, მათ შორის პრობლემები არსებობს, კი. ბევრი მიმართულება შეიძლება გამოყოთ, უბრალოდ არ მინდა ეს თემა ძალიან გავშალო, ისე რომ ვისაუბროთ პაციენტის და კი, მაგრამ პრობლემები ეხება ექიმებსაც და პაციენტებსაც. მე არ მინდა ვთქვა, რომ რამდენად ეფექტურად მუშაობს ეს ორგანო რეგულირების და იქნებოდა თუ არა თვით რეგულირება უფრო ეფექტური გამოსავალი. მე გეტყვით, ჯერ ერთი რეგულირება აუცილებელია ჯანდაცვის სფეროში. და რეგულირებაზე არც არავის უარი არ უთქოს. მეორე პრობლემაა, რაც საქართველოში არის, როდესაც ჩვენ საუბრობთ მაგალითად გარდაცვალების მიზეზებზე, შეუძლებელია გარდაცვალების მიზეზები პათოლოგიურ ანატომიური შესწავლის გარეშე. ხშირად დავაგრძელდება მაშინ, როდესაც ახლობლები უარს იძახიან უბრალოდ გამოკვლევაზე, როცა სიკვდილის ძირითადი მიზეზი უნდა დადგინდეს. ხშირად დოკუმენტები არ არის საკმარისი ამისთვის. ამიტომაც იყო ის მორფოლოგიის ლაბორატორია, რომელსაც ჩვენ ვაშენებდით და მე იმედი მაქვს, რომ ჯანდაცვის სამინისტრო ამ პროექტს ბოლომდე მიიყვანს. მაგრამ მეორე საკითხი ასევე სტანდარტების მკურნალობის. საქართველოს არის მემკვიდრე საბჭოთა სამედიცინო სკოლის, სადაც სამედიცინო სტანდარტები, ეგრეთ წოდებული პროტოკოლები არისო მიღებული. ყველაფერი ეს ექიმის გამოცდილებას და პირად ასე თქვა გადაწყვეტილებას ემყარებოდა. ალბათ ცხადია ესეთი სადავო პრობლემები, როცა არის პროფესიული ჩარევის დროს, ამ შემთხვევაში ნომერ პირველი, ასე თქვა,
დავისათვის აუცილებელი არსებობდეს ჩარევის სტანდარტი, მკურნალობის სტანდარტი, მკურნალობის პროტოკოლი. ეს დღეს შემთხვევაში ჩვენ რეკომენდაციის სახით აგვაქვს და ესეც ამ ეტაპზე უნდა იყოს, იმიტომ რომ სავალდებულოდ ამისი დანერგვა ნიშნავს, რომ ჯერ განათლების სისტემა უნდა შევცვალოთ სერიოზულად და მერე ამ განათლების სისტემიდან გამომდინარე უნდა მოთხოვოთ ამ სტანდარტების დაცვა ჩვენ ექიმებს. აი ეს ორი პრობლემა, პირველი ამ სტანდარტების ხშირად უგულებელყოფა და მეორე შემთხვევაში როგორც წესი სიკვდილის მიზეზების გამოუკვლევობა, პრაქტიკულად ჩვენ მორფოლოგიური სკოლები, მორფოლოგიური ლაბორატორიები ძალიან ძიმე და პრაქტიკულად უსულო მდგომარეობაში არიან. მით უმეტეს კანონი აძლევს პაციენტის ახლობლებს უფლებას, რომ მაშინაც კი როცა ისინი უჩივიან ექიმებს, უარი განაცხადონ სიკვდილის მიზეზების დადგენაში. ამ შემთხვევაში ძალიან ძნელია ხოლმე რაიმე სიმართლის დადგენა და ამ შემთხვევაში ყველაფერი ემოციებზე გადადის, გადადის ხშირად აგრესიაში და შეათ ორივე მხარე რჩება ამ შემთხვევაში დაუცველი. დიახ, მადლობს ბატონო ანდრია და გიბრუნდებით ბატონ ლადო, ალბათ ეს ერთი შემთხვევაა, რომელსაც დღეს ვსაუბრობთ, მაგრამ არა ერთადერთი, თქვენ მოგმართავენ სხვადასხვა შემთხვევებთან დაკავშირებით. როგორია თქვენი გამოცდილება, თუნდაც რაზეც ბატონი ანდრია საუბრობს, რა სირთულეებთან არის დაკავშირებული ამ ყველაფრის გამოკვლევა და რა შედეგი დგება ხოლმე იგივე თუ შეგვიძლია თუნდაც სტატისტიკური მონაცემებზე რო ისაუბროთ, რამდენი ექიმის თუნდაც შეუჩერდა ლიცენზია, ყოფილა რაიმე მსგავსი სასჯელი? რა თქმა უნდა, ასეთი შემთხვევები არ არის ერთეული შემთხვევები და ფაქტიურად ყოველწლიურად ასაკობრივ ზღვარში ეს სხვადასხვა სიხშირით ვლინდება. ძირითადად 0-დან 5 წლამდე ასაკის ბავშვებში უფრო მეტია გარდაცვალების შემთხვევები, ვინ უფრო მოზარდი თაობების გარდაცვალებაში და ეს უფრო, აი ბატონმა ანდრეამ რაღაცა, ეს არის სწორედ ანტენატალური პერიოდის და შემდგომ ნეონატალური პერიოდის სამედიცინო მომსახურების პროცესში არსებული ის არასრულყოფილი ეგრეთ წოდებული გაიდრაიდები და პროტოკოლები, რითაც ხოლმე ჩვენი ექიმები ვერ ხელმძღვანელობენ სრულყოფილად. აი ეს პრობლემა დგას და მე როგორც ვარ ინფორმირებული, მიდის ამ თემაზე მუშაობა. ჯერ კიდევ წინა წლებში დაიწყო გაიდრაიდების და პროტოკოლების შემუშავება, ეს პროცესი გრძელდება, რამდენიმე 1000 პროტოკოლი შემუშავებულია. უბრალოდ ახლა ამ პროტოკოლების დაცვაზეა საუბარი და ამ პროტოკოლების ექიმებთან დაყვარამდე, ანუ განათლების მიღებაზეა საუბარი. მივდივართ იქამდე, რომ კი, განათლების ხარისხთან პირდაპირ კავშირში ალბათ დამეთანხმება ბატონი ანდრია, რომ პირველი ეს არის ექიმის კვალიფიკაცია. და ალბათ დანარჩენი შემდგომ. მატერიალური ბაზა, ფინანსური უზრუნველყოფა, რეგულირება და ყველაფერი მთელი უამრავი საკითხი, რომელიც თანდებია ამ პროცესთან. ახლა ციფრებს ნამდვილად ვერ მოგახსენებთ, არ ვარ მომზადებული მამხრივ, რომ ვთქვათ, რამდენი ექიმ შეუჩერდა ზუსტად, თუმცა მეახლა თუ ყოფილა ასეთ შემთხვევაში დაახლოებით, კი, როგორ არა, ყოფილა ბატონი ანდრიას მინისტრობის პერიოდში უამრავი ესეთი შემთხვევა დაახლოებით. და დაახლოებით რა რაოდენობის საჩივარი შემოდის? შარშან დაახლოებით 250-მდე საჩივარი განვიხილეთ. ვარცხდები რაღაც ერთეულ შემთხვევაში ერთობაში ავსდე. დაახლოებით. ვთქვათ, როგორც გარდაცვალების, ასევე არასწორი მკურნალობის საერთო ჯამში. ყველა გარდაცვალების შემთხვევა არ არის, ეს არის როგორც არასწორი მკურნალობის, თქვა დაინვალიდების შემთხვევა, გამოჯანმრთელების შემთხვევაც ყოფილა, რომელზეც საჩივარიც დაწერილა. უბრალოდ იქ იყო ხარვეზი რაღაც, რის გამოც კი შედეგი დასრულდა დადებითად, მაგრამ რაღაც გარკვეული ხარვეზის გამო ექიმს რაღაც პასუხისმგებლობის ზომა განესაზღვრა. არის ესეთი შემთხვევები, დაახლოებით ფართობი 303-მდე ექიმის პასუხისმგებლობა დაისვა. ძირითადად უმრავლესობა, ალბათ 70% ფართობი, ეს შემოიფარგლებოდა წერილობითი გამრთხილებით. და რა ტიპის დარღვევები თან ჰქონდა ჩვენს საქმეს? და ერთი თვით მოგახსენება წეგამძანა ბატონმა ანდრია, რომ კანონმდებლობა დღეს იცნობს პროფესიული პასუხისმგებლობის
სამ ფორმას წერილობით გამთხილებას შეჩერება სერტიფიკატის რაც მას აქ დამოუკიდებელი საქმეანობის უფლებას უჩერებს გარკვეული პერიოდით ეს პერიოდი კანონმდებლობით 1 და 6 თვემდე განესაზღვრება და ბოლო არის ეს გაუქმება სერტიფიკატის ანუ მისთვის შემდგომში საქმეანობის აღზრდას ეს ამუდამოდ ხდება თუ არსებობს ეს ამუდამოდ ხდება დღეს კანონმდებლობაში არ არსებობს აღდგენის მექანიზმი. თუ ყოფილა ასეთ შემთხვევაში? კი, როგორ არა, ყოფილა შარშან მახსოვს ორი თუ სამი შემთხვევაში. სამი ექიმი იყო შარშან მახსოვს, შარშან წინაც იყო, ავტორი ანდრია ზოსაც იყო, რამდენიმე შემთხვევა კი მახსოვს, როგორ არა, იყო. ეს არ არის ხშირი შემთხვევები, მაგრამ არის წელიწადში ორი სამი შემთხვევა ხდება, არის ესეთ შემთხვევა. თუ წერილობით გაფრთხილება, ძირითადად რა ტიპის დარღვევაა? წერილობით გაფრთხილება ძირითადად შემოიფარგლება საექიმო საქმიანობის კანონის 51-ე მოხლეა, ეს არის სამედიცინო დოკუმენტაციის წარმოების დარღვევა. დარღვევაში იგულისხმება მთელი რიგი დოკუმენტაციის წარმოების წესი, გარდა 51-ე მოხლისა, არსებობს მთელი რიგი კანონქვემდებარე აქტები, რაც განსაზღვრავს, როგორ უნდა იქნას ამა თუ იმ ტიპის დაწესებულებაში სამედიცინო დოკუმენტი ნაწარმოები. აი, ამ დოკუმენტის წარმოების ხარისხის წარმოების ადეკვატური დარღვევის ადეკვატურობიდან გამომდინარე გამოდის პროფესიული პასუხისმგებლობა. თუ დოკუმენტის წარმოების ხარვეზი არ იძლევა დაავადების გამოსავალზე პირდაპირ მიზეზობრივ კავშირს რომ დოკუმენტაციაში რაღაც ჩანაწერის გამო. აქ იგულისხმება რომ დავშვათ გულგრილად ეკიდებიან და არ იღებენ საკმარის ინფორმაციას პაციენტთან დაკავშირებით. ხო, გულგრილად დამოკიდებულება მეტწილად დოკუმენტაციის წარმოების ხარვეზით ცოტა ძნელი გასაგებია. ეს არის დოკუმენტაციის ან არ წარმოება მაშინ გულგრილად დამოკიდებულება. ეს რა პირდაპირ გავლენას ახდენს უშუალოდ პაციენტზე? ან დოკუმენტაციას საერთოდ ბოდიში მე არ ვიხმარ, ექიმი ვარ, მას ჭალებში ვეტყვი, მას დოკუმენტაციის გაყალბება. სხვა მხრივ, გულგრილად წარმოებას დოკუმენტაციის, თქვა, წარმოების ხარესთან არანაირი შეხება აქვს. დანარჩენი ეს ხარვეზებია, რომელიც ხდება პროფესიონალური საქმიანობის პერიოდში, ამისთვის არსებობს ალბათ ბევრი სხვადასხვა ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზები, რამაც შეიძლება განაპირობოს ეს. აქედან გამომდინარე, ამისთვის არსებობთ რეგულირების სააგენტო და ამისთვის არსებობს საბჭო, სადაც ვჯელობთ და ხარისხობრივად საზღვრავთ რომელ ექიმს ამ დარღვევის რა აღნიშნული დარღვევების გამო რა პასუხისმგებლობა უნდა განესაზღვროს. გარდა დოკუმენტაციისა, იმ დარღვევებზეც მინდა კითხოთ, რომ უშუალოდ გავლენას ახდენს პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, იგივე არასწორი მკურნალობა, რა ტიპის დარღვევები? კი, არის დარღვევები, როცა დამეთანხმება ბატონი ანდრია, საერთოდ ყოფილა მომხსენება ბატონი ანდრია, რამდენჯერ ყოფილა შემთხვევა, როცა ვერ ვარკვევდით რა მომსახურება გაეწია. დოკუმენტი არ არსებობდა საერთოდ ბუნებაში. ხო, ამას დარღვევას უკვე ვეღარ დავახდი. და ვინ არკვევს ეს სამნიშნოვანი კითხვა, ვინ არიან ეს ადამიანები? ამას კანონმდებლობა არეგულირებს, როცა დოკუმენტი არ წარმოებს, აქ მოხმედებს კანონმდებლობა, ადმინისტრაციული სამართა დარღვევა ერთვება აქ კოდექსი და თუ ეს უკვე სამართლებრივად მიდის სისხლის სამართლის დანაშაულის და სწორედ რასაც ბზარებდა ბატონი ანდრია, ჩვენ უკვე ვალდებული ვართ ეს ვაცნობოთ, თუ უკვე მათ არ ეციან სამართა დანაშაულება ამის თაობაზე. და ვინ იკვლევს ამ ყველაფერს, ესეც? ამ ყველაფერს იქ სადაც სისხლის სამართლის, იქ სადაც სისხლის სამართლის საქმე. მანამდე ვამბობ, ვინ არიან ეს ადამიანები? ჯანდაცვის სამინისტროს სამედიცინო რეგულირების სააგენტო, უშუალოდ სააგენტოს კონტროლის დეპარტამენტის სპეციალისტები, რომლებიც ვართ პროფესიით ექიმები, თუმცა აქ როგორც კლინიკისტები ჩვენ ვერ მოვიაზრებით, აქ ძირითადად როგორც სახელმწიფო მოხელეები, ჩინოვნიკები, ჯანდაცვის ორგანიზატორები ამ მიმართულებით სწავლობთ საკითხს, ხოლო რაც შეეხება უკვე თქვენ რაც გაინტერესებთ კლინიკური ასპექტს, ანუ იმ კვალიფიკაციურ და პროფესიონალურ მომსახურების შეფასებას, რომელიც პაციენტის სამედიცინო დახმარების პერიოდში გაეწია, ამას ჩვენ უზრუნველყოფთ შესაბამისი სამართლებრივი ბაზით, ექიმთა ასოციაციებთან ურთიერთობით. ქალხერში ყულება, რომელიც ტენდერის საფუძველზე, გამოცხადებული ტენდერის საფუძველზე ფორმდება ხერში ყულება გამარჯვებულ ორგანიზაციასთან, აი ახლა დასრულდა და ხვალფორმდება ექიმთა ასოციაციების გაერთიანებასთან, რომლებიც იქნებიან ჩვენი პარტნიორები ამ სარეცენზიო დასკვნების წარმოებაში. ეს
ყველა დარგის სპეციალისტია ჩვენი წარმოდგენილი მოთხოვნით, ანუ ჩვენ თავაზობთ მათ სატენდერო წინადადებას, რა დარგის სპეციალისტები ფშირდება და ისინი უზრუნველყოფენ ტენდერის ჩატარების შემდგომ ხელშეკრულების საფუძველზე ამ სპეციალობების და სპეციალისტების წარმოდგენას და ჩვენი მიმართვის საფუძველზე დოკუმენტაციის შესწავლას. არის შემთხვევები, როცა პაციენტების კონსულტაციასაც და კვლევასაც ვაკეთებთ, ასეც გათვალისწინებულია, მაგრამ უფრო მინიმალურ დონეზე ღრმა კვლევებზე აქ საუბარი არ არის. რაც შეეხება მეთანხმები ბატონ ადრიას, რომ მიუხედავად იმისა, კანონმდებლობა იმის მიუხედავად, რომ დიდი ხანი არსებობს, 2001 წლიდან არსებობს პათოლოგიური ანატომიური საქმიანობის შესახებ საქართველოში მოქმედი კანონმდებლობა, სადაც გაწერილია თუ როგორ ნებისმიერ მომენტში დაწესებულებაში, ქუჩაში, ბინაზე, ავარიის შემთხვევაში, როგორ გარდაცვლილი პაციენტი ან დასახის, როგორ უნდა იქნას გამოკვლეული, რა აღონიზები უნდა ჩატარდეს, ჰისტომორფოლოგიური, პათომორფოლოგიური, ციტოლოგიური თუ პათანატომიური კვეთები სამწუხაროდ დღეს არ ვიცი, ჩვენი საზოგადოების მენტალიტეტიდან გამომდინარე, თუ ჩვენი ვთქვათ რაღაც ტრადიციებიდან გამომდინარე, ალბათ გუშინ იყო ერთადერთი შემთხვევა, ბატონო ანდრია, როცა მოგმართა პაციენტის, გარდაცვლილი პაციენტის დედამ, რომ დაწესებულება არ ყვეთავს ბავშვს. და მოგვიწია, ცხოვრებაში მოგვიწია ჩარევა, რომ დედის მოთხოვნით გარდაცვლილი ახალშობილის გაკვეთა მომხდარიყო. ეს ამ შემთხვევაზეა საუბარი? არა, სხვა შემთხვევაა, ბატონო ანდრია, პირველად მოხდა ესეთი რაღაცა. ძირითადად მიდის საუბარი იმაზე და მიდის ხელმოწერები, ეს არის კანონში დადგენილებაში წერია, რომ როგორ უნდა იქნას ხვამე გატანილი გარეთ. არავის არ აინტერესებს, თქვათ, ეს არ არის მარტო ის, რომ დავაკავშიროთ ამ ექიმის ცნარქმედებასთან, შეცნობასთან, პროფესიულ გადასწობასთან, არაკვალიფიციურობასთან თუ რაღაცასთან. გარდა ამისა, ამეთანხმება ამას აქვს ბატონო ანდრია და ამეთანხმება პათანატომიურ ჰისტომორფოლოგიურ საქმიანობას და რაც მეტი გვამი, რაც მეტი შემთხვევა გაიკვეთება, ეს არის ექიმებისთვის ხვალინდელი შემთხვევისთვის კიდევ თადარიგის და რისკების შემცირების მომენტი. კიდევ ახალი მეთოდი და ახალი სწავლება ამ მიმართულებით. თუმცა დღეს ეს ნამდვილად მოიკვეთებს, თუ საქართველოში 6 დაწესებულება ამ ხრივ ლიცენზირებული, რომელსაც ახ პათანატომიური საქმიანობის ლიცენზი. თქვენ მინდა გითხოთ და ამით დავამთავრებთ თქვენი გამოცდილება, როგორი იყო ბოლო წლების განმავლობაში, ძირითადად რა ტიპის დარღვევებს ხვდებოდით ეს შემთხვევას მოგიყვებით თუ შეიძლება და თქვენი რეკომენდაციაც ეს შემთხვევას მოგიყვებით ისრაელის კლინიკაში, შებას კლინიკაში ვიყავით ჩვენ, რომელთან ერთადაც ჩვენ მოამზადეთ სტრატეგია დედათა და ბავშვთა სერვისების განვითარების საქართველოში. იმედია, რომ სტრატეგიას გამოიყენებს სამინისტრო საქმიანობაში. ამ კლინიკაში რეანიმაციაში იყო პატარა გოგონა სურათი ახლად გარემონტებულ რეანიმაციაში და მე რო შევეკითხე რატო იყო ეს სურათი და რატო ეკიდა, ექიმებმა ამიხსნეს, რომ ეს გოგონა გარდაიცვალა რეანიმაციაში ინტენსიური თერაპიის დროს და მისმა ოჯახმა უზარმაზარი შენაწირი გააკეთა, ანუ დაეხმარა ფინანსურად კლინიკას, რომ გადამზადებულიყო და გადაიარაღებულიყო ეს განყოფილება. ანუ მე ბუნებრივია ხა ამ შემთხვევას არ ვადარებ ერთმანეთს, მაგრამ დამოკიდებულება ექიმებისადმი იმ შემთხვევაში, როცა ექიმებმა ყველაფერი გააკეთეს, მაგრამ ვერ მოხერხდა პაციენტის გადარჩენა, ამ შემთხვევაში ბუნებრივია ოდნა უნდა შეცვლილი იყოს ჩვენ საზოგადოებაში, იმიტომ რომ მე მახსოვს პირადად ჩემს საქმიანობაში უამრავი პრეტენზიები, როცა მატერიალურ პრობლემებს ამ შემთხვევაში, როდესაც არა, ამ შემთხვევაში ხო ფინანსური მხარე არ არის, ამ შემთხვევაში არ დამოკიდებულებითი მხარე, იმიტომ ასე რომ ამ ორ შემთხვევას არ ვადარებ მეთქი ერთმანეთს. მე უბრალოდ ვიძახი, რომ დამოკიდებულება გავუსვი ხაზი და არა. ახ მეორე საკითხი ის არის, რომ ბუნებრივია, რომ სამედიცინო სფეროს ექიმებს ჯერ მხარდაჭერა ჭირდებათ, ისევე როგორც პაციენტებს რა. და აი ლადოს მინდა დავეთახმო აბსოლუტურად სწორებ ძანა, რომ თითოეული შემთხვევა ჩვენ გვაძლევს რაღაცა იმის იმედს, რომ ესეთი შემთხვევების რაოდენობა შემცირდება. თუ ჩვენ სწორედ გავაკეთეთ მოკვლევა, პაციენტებთან სწორი ინფორმირების სტრატეგიას განავითარებ სამინისტრო და მინდა ყველანაირად მხარე დაუჭირო ამ ინიციატივას, იმიტომ რომ გულის ხუთ იმას, რომ საკმარის ინფორმაციას არ აწვდია. ინფორმაცია როგორც კურნალობასთან დაკავშირებით, მოსაუბრო შედეგებთან, ისე ძალიან მნიშვნელოვანია, რაიმე შემთხვევაში ან გაუარესების ან გარდაცვალების შემთხვევაში როგორ უნდა ვესაუბროთ და რა ინფორმაცია მივაწოდოთ პაციენტის მშობლებს და ახლობლებს. ანუ ეს არის უფრო ფსიქოლოგიური დახმარება, ეს არის უზარმაზარი სტრესი. ამ შემთხვევაში პირდაპირ მინდა თქვა, რომ ჩვენი დაწესებულება არ არის ან მზად. ესაუბრონ ახლობლებს, პაციენტებს და ხშირად ეს იწვევს უკურეაქციას, იწვევს აგრესიას,
იწვევს გაუგებრობას, იწვევს არასწორ ინტერპრეტაციას, გარკვეული ნათქვამების, ქცევების ხშირად და ექიმები ხდებიან ხშირად ან სიტყვიერი ან ფიზიკური აგრესიის შედეგები. მე მინდა თქვა, რომ ძალიან ბევრი პრობლემა ცხადია დაუტოვეთ ჩვენ მემკვიდრეობით დღევანდელ სამინისტროს, მაგრამ ისედაც არის ეს ცხოვრება, იმიტომაც არის, რომ წინ წავიდეთ და უკეთესობის იმედი ქონდეს და ამ შემთხვევაში სამწუხაროა, რომ ხშირად ბევრი ცუდი შემთხვევა უფრო მე კარგი მასწავლებელია ხოლმე ჩვენთვის ხშირად, ვიდრე ბევრი კარგი და გადარჩენილი ბავშვი. მე მინდა, რომ აი თუ თქვათ ეს რამეს უშველის, მინდა, რომ რაც შეიძლება ნაკლებად გვიწევდეს ესეთ შემთხვევებზე საუბარი. ჯერ ხარტია იმედია, რომ ნაკლებად მოგვიწევს ამაზე საუბარი. ძალიან დიდი მადლობა ჩემ სტუმრებს მობრძანებისთვის. ამით ფოკუსის პირველი ბლოკი დასრულებულია. ჩვენ უკვე მეორე ბლოკში დაბრუნდებით სხვა თემით. მუშაობს თუ არა და რამდენად საკმარისია სანქციები, რომელსაც დასავლეთი ეტაპობრივად უწესებს რუსეთს უკრაინის კრიზისის გამო. დღეს ევროკავშირმა სანქციები კიდევ 15 პირს დაუწესა. სანქციები ასევე გააფართოვა ამერიკის შეერთებულმა შტატებმაც. უკვე არსებულ სიას 7 ადამიანი დაემატა, რომლებსაც სავიზო შეზღუდვები დაუწესდებათ და აქტივები გაეყინებათ. მათ შორის არიან ვლადიმერ პუტინის უახლოესი გარემოცვის წევრები. არ გადართოთ ფოკუსის მეორე ბლოკში ჩვენ ამ თემებზე ვისაუბროთ. ჩემი სტუმრები იქნება ნიკა რურუა და ბაკურ კვაშილავა. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩემთან ერთად სტუდიაში იმყოფებია ნიკა რურუა და ბაკურ კვაშილავა. ბატონებო, მოგესალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ საუბრობთ იმ სანქციების შესახებ, რომელსაც რუსეთს ეტაპობრივად უწესებენ დასავლეთში. არის თუ არა ის საკმარისი და რას უნდა ველოდოთ მომავალში? ბატონ ბაკურ, თქვენთან მექნება პირველი შეკითხვა. დღეს ჩვენ ნახეთ, რომ ევროკავშირმა გააფართოვა პირთა სია, ვის მიმართაც დაწესდა სანქციები, 15 ადამიანს დაუწესეს. კიდევ გუშინ ჩვენ ნახეთ ასევე გაფართოებული სია ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, კიდევ 7 ადამიანს დაუწესეს, მათ შორის პუტინის ძალიან ახლო წრის წარმომადგენლებს. რამდენად საკმარისია თქვენი აზრით ეს სანქციები, რომელსაც ჩვენ ხედავთ ეტაპობრივად და კიდევ გვესმის ჩვენ, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ღიად საუბარი, რომ კიდევ უფრო გაიზრდება მათი მასშტაბი, თქვენი აზრით, იმის შესაჩერებლად, რაც არ გაჩერებულა უკრაინაში? ალბათ აქ მთავარი არის ჩვენ გავიაზროთ კონტექსტი, რომელშიც ეს ყველაფერი მიმდინარეობს, იმიტომ რომ თავისთავად ცალკე აღებული არც პირველი ეტაპის სანქციები და არც მეორე ეტაპის სანქციები არ არის პროპორციული მოვლენებისა, რის გამოც ხდება ამ სანქციების შემოღება. კერძოდ კი 21 საუკუნეში ერთი ქვეყნის ტერიტორიის მიტაცება მეორის მხრიდან, მით უმეტეს რომ როდესაც ეს ხდება ევროპაში. აქედან გამომდინარე ერთი მხრივ პასუხი არის ნათელი, რომ რა თქმა უნდა ეს არ არის საკმარისი. მეორეს მხრივ, თუ კი ჩვენ შევხედავთ ამას როგორც რაღაც ტენდენციას, ანუ იმას, რომ იყო პირველი ეტაპის პირველი ტალღა სანქციების, ახლა მეორე ტალღა სანქციების, ეს უბრალოდ მიანიშნებს იმაზე, რომ მოსაოდნელია კიდევ მომავალში ამ სანქციების გამკაცრება და ეს არის ტენდენცია, რომელიც არ იქნება სასურველი რუსეთისთვის. ეს სანქციები ამ ეტაპზე ასრულებს ერთადერთ ფუნქციას, რომ შექმნას რუსეთში, რუსეთის პირველ რიგში ბიზნეს გარემოში არასტაბილური სიტუაცია, რაც აისახა კიდეც რუსეთიდან კაპიტალის საკმაოდ მნიშვნელოვანი გადინებით. ასე რომ ჩვენ ეს სანქციები უნდა აღვიქვათ როგორც რაღაც წინასწარი სიგნალები და შეიძლება ითქვას ზედაპირული სიგნალები იმ ქვედა ეგრეთ წოდებული მაღალი დინებების, რომელიც შეიძლება საშკარაოზე არც ჩანდეს თუ რა ხდება რუსეთთან მიმართებაში დასავლეთის მხრიდან. რამდენად აკავებს ეს რუსეთს? ჩვენ პრაქტიკაში ჯერჯერობით ამას ვერ ვხედავთ. ჩვენ უნდა ვნახოთ ეს რამდენად შეაკავებს რუსეთს. ფაქტია, რომ ყირიმთან დაკავშირებით ყირიმი უკვე იყო ფეტა კომპლი.
მაგრამ რაც შეეხება აღმოსავლეთ უკრაინასთან მიმართებაში, ყოველ შემთხვევაში ჩვენ დღეს უკვე გავრცელდა ყოველ შემთხვევაში განცხადებები რუსეთის როგორც გენერალური შტაბიდან, ასევე სხვა მაღალი თანამდებობის პირების განცხადებები, რომ რუსეთი არ აპირებს აღმოსავლეთ უკრაინაში შეჭრას და მეტიც, ასე ვთქვათ, ის ჯარის ნაწილები, რომელიც საზღვართან იყო განლაგებული, დაუბრუნდა დისლოკაციის ადგილებს. რამდენად მართალია ეს განცხადება, ეს მეორე საკითხია, მაგრამ რეალურად ჩვენები მუქარაც მაგრამ დიახ, მაგრამ ანუ ეს იყო დღეს სულ რამდენიმე საათის წინ, მაგრამ ის რომ გენშტაბის ხელმძღვანელი თავს ვალდებულად თulis მსგავსი განცხადება გააკეთოს, ნიშნავს იმას, რომ როგორც ჩანს ამ სანქციებს და სანქციების გარდა იმ დიპლომატიურ და პოლიტიკურ წნეხს, რომელიც მიმდინარეობს რუსეთზე, ალბათ რაღაც შედეგი აქვს. ყოველ შემთხვევაში ამ დონეზე მაინც. დიახ, ბოლოს ბატონ ფაკურ დაგიბრუნდებით. ბატონიკა, ჩვენ გვესმოდა კრიტიკა დასავლეთში არაერთი ანალიტიკოსის მხრიდან, რომ დასავლური ფინანსური ელიტა გარკვეულწილად გახდა დამოკიდებული ოლიგარქების ფულზე, მათ შორის საუბარი არის რუს ოლიგარქებზე და საკმაოდ მჭიდრო ეკონომიკური კავშირები არსებობს რუსეთთან. აღარაფერს ვამბობ ენერგოდამოკიდებულებაზე, რაც ფართო განხილვის თემა არის და დისკუსიის საგანი. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად არის თავად დასავლეთი მზადი იმისთვის, რომ გაწყვიტოს რუსეთ თან ეს კავშირები და უფრო მკაცრი სანქციები დააწესოს? მე ვერ დავეთანხმები ბატონ ბაკურს იმაში, რომ ეს სანქციები უეფექტოა ჯერჯერობით. სანქციებს უნდა შევხედოთ კონტექსტიდან გამომდინარე ბუნებრივია, მაგრამ პროცესში უნდა შევხედოთ. რუსეთს ეს სანქციები დაუჯდა უკვე 72 მილიარდ დოლარად და წლის ბოლომდე მხოლოდ აი მეორე ეტაპის სანქციებით, ანუ რაც დღემდეა შემოღებული, მეტი რომ ამას არაფერი არ დაემატოს, დაუჯდება კიდე დაახლოებით 171 მილიარდი დოლარის დაკარგვა რუსეთის ბიუჯეტისთვის. ეს, ვიმეორებ, სერიოზული დარტყმა ამ არა, ეს არ არის ბოლო დარტყმა, ეს გაგრძელდება, როგორც ვიცით, დღეს თქვენ თქვით სწორედ, რომ ევროპელებმა დააწესეს დამატებით სანქციები გარკვეულ ადამიანებსა და კომპანიებზე და გუშინ ამერიკამ 7 ადამიანს და 17 სახელმწიფო კომპანიას დაუწესა ეს სანქციები. ეს რა კომპანიებია? კომპანიები, რომლებიც ფაქტიურად მომყარებენ პუტინს ძალაუფლებას. ეს არის სახელმწიფო კომპანიები ძირითადად, ან კომპანიები, რომლებიც ეკუთვნის ეგრეთ წოდებულ ოლიგარქების ვიწრო წრეს, ვისგანაც პირდაპირ ფინანსდება პუტინის ბიუჯეტი და პუტინის ძალაუფლება. რაც შეეხება თქვენ განცხადებას, რომ დამოკიდებულია, ვთქვა, დასავლეთი რუს ოლიგარქებს, ეს ცოტა დასავლეთი არ არის დამოკიდებული, საუბარია ფინანსური ელიტების კავშირზე. არ არის ეს, არ არის ეს. კავშირები არის, მაგრამ დამოკიდებული დასავლეთი არ არის არანაირ ოლიგარქებზე და არანაირ ფინანსებზე. ვთქვა, რაღაც უცხო კომპანიებს, რომლებსაც სამწუთას საქმე აქვს რუსულ კომპანიებთან, მათ შორის დიდებს, ისეთი როგორც BP-ა, რა თქმა უნდა, ეს შეუქმნის რაღაც სირთულეებს, მაგრამ არა იმდენს, რომ ამერიკის ხელისუფლებამ, ან ევროპის კავშირის ხელისუფლებამ ამაზე წასვლა ვერ გაბედოს. ტენდენცია არის ისეთი, რომ დასავლეთი ფხიზლდება. მათ დიდი ხანი ამ თვითმაყოფილებიდან, აი ამ ლეთარგიული ძილიდან გამოსვლაში დაეხმარა თვითონ პარადოქსია, მაგრამ თვითონ პუტინი, რომელმაც არ მოისვენა იქამდე, სანამ ნომერ 1 ბოროტმოქმედად არ შეირაცხა და დამსახურებულად საერთაშორისო პოლიტიკაში. ამწუთას ყველაზე დესტრუქციული ძალა არის პუტინის რუსეთი, ვინც 21 საუკუნეში აბსოლუტურად შუა საუკუნეებრივი წესებით ოპერირებს. სწორედ ამან გამოიწვია ის შეშფოთება და არა მხოლოდ შეშფოთება, არამედ ნაწილები, არამედ ნაბიჯები, რომელსაც ახლა ვხედავთ. მე პირადად ვისურვებდი ბევრად მკაცრ და ბევრად მოკლევადიან და ბევრად დამანგრეველ ნაბიჯებს, ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენ ამწუთას ოკუპირებული ვართ ამ სახელმწიფოს მიერ და ძალიან მინდა, რომ პუტინმა რაც შეიძლება მალე დაამთავროს თავის ეს დესტრუქციულ მოღვაწეობა, მაგრამ ეს არარეალურია. ფაქტია, რაც გამოჩნდა და მინდა თქვენი მსმენელი დავამშვიდო, რომ რუსეთის მორჯულება შესაძლებელია ყოველნაირი დამანგრეველი და ესეთი. ფიქრობთ, რომ შეუძლია ნაპირობებში პუტინის რაციონალური გადაწყვეტილებების მიღება? ფაქტი არ შეეძლო გაითვალა თუნდაც ის, რაც მოყვებოდა მის მოქმედებებს. მას გათვლილი აქვს ის, რომ ამწუთას არავინ აღარ ეკამათება ყირიმის მიტაცებაზე. ეს სწორედ ამაზე მინდა კითხვა, თუ დადგა სტატუს კვო ამ სიტუაციაში, რაც ყირიმს ეხება. ყირიმს ვერასოდეს ვერ დაიკანონებს რუსეთი საერთაშორისო სამართლის ნორმებით. აუცილებლად რაღაც კომპრომისზე მოუწევს რუსეთს წასვლა პუტინის შემდეგ, ბუნებრივია.
და ეს არის ის როგორ გითხრათ ის თვით დესტრუქციული ნაბიჯი რომელიც პუტინმა გადადგა ეხლა ვინაიდან მას აი ესეთი ფიგურალურად რა თქმა უნდა ნარკოტიკის მიცემით თავისი ამომრჩევლისთვის ხალხისთვის მას ყოველთვის მოუწევს უფრო და უფრო მეტი დიდი დოზის გაზდა იმისთვის რომ ამ ხალხმა ვინც აბსოლუტურად შეერწყინა თავი მთელი მსოფლიოს წინაშე ვინც მხარი დაუჭირა ყირიმის მიტაცებას ამ ხალხმა იგზნოს ისევ იგივე სიამოვნება ყირიმით პუტინი რუსეთში და პოპულარობა პირიქით გაუმხარდა პოტესტი ამ ხალხმა აბსოლუტური ნეტარება მიიღო აი ამ ველური საქციელისგან 21 საუკუნეში სრულიად უნახავი რაღაცისგან წარმოუდგენელი რაღაცისგან და ამათი გემოვნება რომ დაკმაყოფილდეს პუტინმა ეს უნდა გააგრძელოს და ის როგორც ვიცი დაპირებდა დარწმუნებული ვარ რომ არა სანქციები რომ არა ნატოს უპრეცედენტო ალარმიზაცია და კონცენტრაცია რუსეთის საზღვრებთან დღეს ეს წრფნები რომელიც რუსეთმა შეწყვიტა არ შეწყდებოდა და შეიძლება გადაზდილიყო უკრაინასთან ფართო მასშტაბიან ომში მაგრამ მინდა მსმენელი დავამშვიდო რომ რუსეთი მოთოკვადია დასავლეთი ამას აკეთებს დაწყებული ამის კეთება და მას ძალიან პატარა შანსები აქვს რომ იგივე რაღაცა თქვათ მოდეთ სანდოა თუნდაც მარტი ამჟამინდელი მოქმედებები და პროგნოზირებადი გულ სანდო აბსოლუტურად არ არის მაგრამ გადამოწმებადია ეს ყველაფერი ჯარების მოძრაობა სატელიტური და დღევანდელი ტექნოლოგიებით გადამოწმებადია და ის არის თუ არა კონცენტრირებული ჯარები ამ წუთას უკრაინის საზღვართან და აგრძელებენ თუ არა ისინი მეცადინეობა სამხედროს ამას პენტაგონიც და ნატოც შეამოწმებს არ ვიცი 15 წუთში ამდენად ის განცხადებები რომელიც გაკეთდა ამ ეტაპზე მიმაჩნია სანდოთ იმიტომ რომ ესეთი ტყვილი უბრალოდ კიდე უფრო მეტ სანქციებს გამოიწვევს რომელიც მინდა გითხრათ მოდის ეხლა რუსეთი როგორც არ უნდა მოიქცეს მისი საბანკო და ენერგეტიკის სფეროები არის შემდეგი დარტყმის სამიზნე და ისინი აუცილებლად ეს მექანიზმი რთული ნელად ასამუშავებელი დასავლური ჩაირთო როგორც იქნა ეს დემოკრატიული ქვეყნებია და ვიცით რომ იქ შენელებულია გადაწყვეტილებების მიღების თუმცა რუსეთის იზოლირებას არავინ აპირებს ეს ისეთი არა არა როგორ საქართველოში ყოფმა არა ობამამ გარკვევით თქვა თავის მარტო ორ შემთხვევას რომელსაც მე პირადად უსმენდი თქვა რომ ჩვენ რუსეთის სწორედაც რომ იზოლირებას ვაპირებთ ამ სანქციებით იმისთვის რომ მან ისწავლოს ჭკუა და მოიქცეს საერთოდ აღიარებული წესების მიხედვით ეს ორჯერ თქვა CNN-ზე დიახ ობამას მე ამ შემთხვევაში უფრო ევროკავშირის გულის ხმობ საქართველოში ვიზიტად ყოფ ოფიშტაინმაიერის განაც მოვისმინეთ რომ ჩვენ არ უნდა ველოდოთ რომ რუსეთის იზოლირება მოხდება ამ შემთხვევაში. რას ნიშნავს იზოლირება? გაუგებარია შტაინმაიერი მაგალითად გუშინ ამბობდა რომ რუსეთს ამ დათრობისგან მოუწევს ძალიან მძიმე ნაბახუსებზე გამოსვლა. ხო ეს უფრო ხატოვანი სიტყვებია რომლის გარდა ანუ შტაინმაიერიც კი რომელიც აბსოლუტურად იყო ლოიალურად განწყობილი და ძალიან რბილად და ჩემი აზრით ძალიან ახლო მხედველურად ექცეოდა პუტინს და მის პოლიტიკას იძულებულია, იმიტომ რომ ეს დემოკრატიული ქვეყნის საგარეო მინისტრი იძულებულია თეთრს უწოდოს თეთრი და შავს შავი. უკვე თავის მოკატუნების დრო დამთავრდა და ეს კარგია ყველასთვის პირველ რიგში ისეთი ქვეყნებისთვის, ვინც არის რუსეთის მეზობელი ჩვენ ამ წუთას, უკრაინა ამ წუთას. რუსეთს ზემოქმედება შესაძლებელია, ეს ვნახეთ და ეს ზემოქმედება გაგრძელდება იქამდე, სანამ აი ამ სრულიად ველურ საქციელს არ გაუკეთებს თავისუფალი სამყარო ნეიტრალიზაციას. მე დარწმუნებული ვარ, რომ პუტინის ბოგინი დამთავრებულია. კი, მადლობთ ბატონი, გადაგიბრუნდებით. ბატონო, მაგრამ თქვენს ყირიმის შესახებ მინდა გითხოთ, ამ წუთას შესაძლოა ჩვენ და შეიძლება მომავალშიც ვერ ვნახოთ ღია სამხედრო მოქმედებები აღმოსავლეთ უკრაინაში, რუსეთის მხრიდან, თუმცა გვახსოვს, რაც მოხდა ყირიმში. თქვენ თუ განიხილავთ შესაძლებლობას, რომ კიდევ ერთი კონფლიქტი გაიყინოს რეგიონში და ზოგადად რას ნიშნავს ეს? ყირიმთან მიმართებაში. დიახ, რას ნიშნავს ეს რეგიონში? ეს პრაქტიკულად ესე იქნება საკმაო ხნის განმავლობაში, როგორც ჩანს, ნუ გაყინულ კონფლიქტსაც ვერ დავარქვევთ, იმიტომ რომ პრაქტიკულად ანექსია განხორციელდა. რუსეთმა სამ დღეში გააკეთა ის, რაც დაჭირდა წლების საქართველოში, რომ გაკეთებულიყო, ხო? ფაქტია 92 წლიდან ცდილობდა ჩვენი ტერიტორიების გაკონტროლებას, დღეს ბოლომდე არა აქვს მიერთებული თან ჩვენი ტერიტორია. ყირიმის შემთხვევაში გააცვიტა, რომ ამის გაკეთება არ ერთგვირაში შესაძლებელი და ეს გააკეთა. ძალიან ძნელი იქნება ამ პროცესის ასე ვთქვათ შემობრუნება, თუმცა რა თქმა უნდა გამორიცხული არაფერია და აი ნახეთ რომ გაყופיლი გერმანიაც კი გაერთიანდა და რკინის ფარდაც უკვე აღარ არსებობდა რაღაც პერიოდის განმავლობაში. მაგრამ რასაც ქვია ის უახლოესი მომავალი, რომელიც შეიძლება გათვლის გაკეთება ის რომ რუსეთი ესე იგი აღდგება ეს უწინდელი მდგომარეობა ყირიმში რომელიც იყო ამ ანექსიამდე 2-3 წლის განმავლობაში ალბათ ძალად მოსალოდნელია თუმცა გამორიცხული რა თქმა უნდა არ არის.
ის ფაქტი თვითონ რომ არც ყირიმში დღემდე არ უშვებენ დამკვირვებლებს იგივე ეუთოდან, იმაზე მეუთითებს, რომ რუსეთი ყოველ შემთხვევაში ამ მიმართებით თავის პოზიციის შებრუნებას ჯერჯერობით არაპირებს. Და ეს საკითხი ალბათ დიდხანს არის. თვითონ უკრაინის მომავლისთვის ეს რას ნიშნავს? დღეს ვიცით, რომ ეს არ არის გაცხადებული, რომ დაშვეთ უნდა გახდეს ნატოს წევრი, თუმცა ამაზეც იყოს საუბარი, ჯერ ხედავთ, რომ ქვეყანაში არ არის პოლიტიკური ვითარება და სტაბილიზებული გასაგები მიზეზების გამო, თუ როგორ განვითარდა მოვლენები, როგორ იმოქმედებს ეს უკრაინის ევროპულ ან ევროატლანტიკურ შესაძლო მომავალზე. აი თვითონ ყირიმი ალბათ იმდენად არა, რამდენადაც ვთქვათ, აი აღმოსავლეთ უკრაინაში მიმდინარე მოვლენები, სადაც რუსეთი და პრორუსული ძალები ითხოვენ და მათი ძირითადი მოთხოვნა არის უკრაინის, ასე ვთქვათ, უნიტარული მოწყობის გადახედვა და ფედერალიზაციის შემოღება, ალბათ ერთადერთი იმ მიზნით, რომ ფედერაციის სუბიექტებს ჰქონდეთ ვეტოს უფლება ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ არჩევანზე. ეს არის რეალურად დღეს ალბათ რუსეთის ამოცანა მინიმუმი, იმიტომ რომ როგორც ჩანს უკვე გამოირიცხა ლუგანსკის, დონეცკის და ხარკოვის პირდაპირი ანექსიით მიერთება. დღეს არის მცდელობა იმისა, რომ აი ამ ფედერაციის შექმნით ფედერაციის სუბიექტებს მიეცეთ ვეტოს უფლება ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ არჩევანთან დაკავშირებით. და ბუნებრივია ამ შემთხვევაში ეს რეგიონები მხარს არ დაუჭერენ უკრაინის ცალსახა ინტეგრაციას ევრო და დასავლურ სტრუქტურებში. პრინციპში ამას პრეზიდენტ ობამამაც გაუსვა ხაზი არცთუ სასიამოვნო განცხადებაში, რომელიც მან გააკეთა საქართველოს და უკრაინის ევროატლანტიკურ მომავალთან დაკავშირებით. მე მინდა კითხოთ საქართველოსთან პარალელზე, ჩვენ როდესაც ყირიმში პროცესები დაიწყო, ანექსიას გულისხმობ, ბუნებრივია გაჩნდა პარალელები 2008 წლის მოვლენებთანაც, უკრაინის მოვლენებმა უფრო მეტი ყურადღება მიიპყრო და უფრო მეტი რეაქციაც მოყვა ბევრი მიზეზის გამო. თქვენი აზრით, როგორ უნდა მოხვდეს და როგორ უნდა გააქტუალურდეს საქართველოს ოკუპაციის საკითხი, რომ დასავლელი პოლიტიკოსები, როდესაც რუსეთთან საუბრობენ, ეს საკითხიც იყოს დღის წესრიგში და რა უნდა გააკეთოს იგივე ამისთვის საქართველოს ხელისუფლება? მე უფრო მივაქცევდი, ასე ვთქვათ, ყურადღებას უფრო სხვა მომენტს, რომელიც არის ევროკავშირის ფოკუსის ძირეული ცვლილება პრინციპში საქართველოსთან მიმართებაში და საქართველოსთან, უკრაინასთან და მოლდოვასთან მიმართებაში, იმიტომ რომ აი რამდენიმე დღის წინ, სულ 12 დღის წინ, 17 აპრილს ევროპარლამენტმა მიიღო ალბათ ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რეზოლუცია, რომელიც სამწუხაროდ ისეთი, ასე ვთქვათ, ისეთი განხილვა საზოგადოებაში არ მოყოლია, რომელსაც ჯერ უნდა ნამდვილად იმსახურებდა, ხომ? 17 აპრილს ევროპარლამენტმა პირველად დაასახელა საქართველო უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად, როგორც ევროპული ქვეყანა, ყოველგვარი აღმოსავლეთ ევროპის გარეშე, და თქვა, რომ ამ ქვეყნებს აქვთ სრული უფლება მოითხოვონ ევროკავშირში გაწევრიანება. პირდაპირ შესვლა ევროკავშირში და თქვა გარკვევით. თუმცა იმასაც გვეუბნებიან, რომ ეს შორეული პერსპექტივა. მაგრამ ნახეთ, გვეუბნებიან შორეული პერსპექტივა, მანამდე მაგასაც არ გვეუბნებოდნენ. აი შტაინმაიერის ვიზიტი და საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტი იყო მერე ამ რეზოლუციის და იმათმა ვალდებულად ჩათვალეს ეთქვათ და რომ ეს არ არის ახლო ტენდენცია. მანამდე განცხადებები, აი დააკვირდით რა ვიცი, გადახედეთ, არასდროს არ გაკეთებულა ასეთი პირების მიერ. და მე ვიმე არის განცხადება, ცხოვსოს, რაც მათ სულ სიგნალად აღიქვა, როდესაც საუბარი იყო, რომ რუსეთთან უნდა მოხდეს მოლაპარაკება, თუ რა შედეგები ექნება ასოცირების ხელშეკრულების გაფორმებას. ეს აი კონტექსტიდან უნდა ავიღოთ. 17 აპრილი არის დაახლოებით, თეთრ ხალხი. ევროკავშირი, როგორც შეიძლება ითქვას, რომ აბსოლუტურ გაუგებრობაში მოხვდა ყირიმის ოკუპაციის შემდეგ, ამას არ ელოდა არავინ. ეს არის ფაქტი. აქედან გამომდინარე, პასუხები თავიდან არ იყო თანმიმდევრული. აი 17 აპრილი არის სწორედ ის პერიოდი დაახლოებით, როდესაც პუტინმა პირდაპირ განაცხადა, რომ ის მოგუდავს ნატოში შესულ ქვეყნებს. ხო? აი ეს არის პირდაპირი პასუხი. ანუ რეალურად პუტინმა გააკეთა ჩვენთვის ის, რაც ჩვენ თუ ვერ გავაკეთეთ, ვერ შევძელით გავაკეთებინა. დაგვეინტერესებინა ევროკავშირი ჩვენი ქვეყნით და საქართველოს და უკრაინით და მოლდოვით, ხო? აქამდე არასდროს მათ შორის ასოცირების ხელშეკრულების პრეამბულაშიც კი იგივე უკრაინასა და საქართველოსთან ევროკავშირი თავს არიდებდა ამ ქვეყნების მოხსენიებას როგორც ევროპულ ქვეყნად. დიახ, და ეხლა უკვე თვითონ შემოგთავაზა.
და ეს უკვე პირდაპირ დაიწერა ევროპარლამენტის რეზოლუციაში. ბატონო, ჩვენ თუ მართლა ამას ჯეროვანი ყურადღება არ მიექს, არ ვიცი რა საკეთებს ამ დროს საგარეო საქმეთა სამინისტრო, რატო არ გაუსვეს ხაზე ამ ძალიან მნიშვნელოვან ფაქტს, ეგ ერთი და მეორეც თქვენ თქვით რომ შტაინმაიერმა ესეთი შტაინმაიერი არის კოალიციური მთავრობის საგარეო მინისტრი და ევროსკეპტიკოსი ქვეყნის საერთოდ ევროპის გაფართოების და ნატოს გაფართოების სკეპტიკოსი ქვეყანა არის გერმანია იმ ქვეყნის საგარეო მინისტრი მისი პირიდან უკეთეს არაფერს არ უნდა ველოდეთ მაგრამ შტაინმაიერი შეიცვლება ევროპა დარჩება გერმანიას დარჩება დღეს ისეთი დინამიკა არის მსოფლიოში ისეთი ტემპი თვითარდება მოვლენები რომ გარწმუნებთ არანაირი 20 წელი არ დაჭირდება იმას რომ საქართველოს გახდეს ყოველ შემთხვევაში ბევრად დაახლოებული თუ ფლაცევრი არა ევროკავშირის ვიდრე დღეს არის. ამის ყველა ნიშანი სახეზეა, მინდა უთხრა ჩვენ ხალხს რომ ეხლა თქვენს მენელს რომ ეხლა უიმედობის და ნიჰილიზმის დრო არ არის, რასაც დიდი ენერგია ხმარდება რომ დაითესოს ეს ხალხში რომ გამოუვალი ამ მდგომარეობა რომ უნდა დავნებდეთ, არა, პირიქით. ღამე ფიგურალურად ვთქვა, ყველაზე გრძელი ღამე მაშინ გვეჩვენება, როცა განთიადი დილა ხომ. ყველაზე გრძელი და უსასრულო და როგორია რა. ოპტიმისტურად ხართ განწყობილი, ვატო. პესიმისტურად განწყობილი არც ერთი ხალხისგან, არც ერთი ერისგან და არც ერთი ცალკეული აღებული ადამიანისგან მიღწეული წარმატება მე არ ვიცი. ოპტიმისტურად უნდა ვიყოთ განწყობილი იმისთვის, რომ მივახციოთ ჩვენ აბსოლუტურად არ ვიცი, ღმერთისგან მონიჭებულ უფლებას. ვიყოთ თავისუფალი, კონდეს დემოკრატიული სახელმწიფო და კონდეს ფუნქციონირებადი ეკონომიკა თავისუფალი საბაზრო ეს სამი რაღაც ერთმანეთზე არის ძალიან დამოკიდებული და ამ სამივეს გარეშე უბრალოდ საქართველოს ნორმალური არსებობა წარმოუდგენელი ამიტომ ჩვენ ამ გზაზე უნდა დიდი მოთმინება ოპტიმიზმი და რაღაცნაირი ერთობა გამოვიჩინოთ თქვენ წმინდა კითხოთ საქართველოს საკითხიც როგორ უნდა აღმოჩნდეს და დაბრუნდეს მოლაპარაკების მაგიდაზე როდესაც საქართველოს ოკუპაციის საკითხს გულისხმობ ბუნებრივია რუსეთთან ამწუთას რომ ჩვენ რა უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ ამწუთას ჩვენმა ხელისუფლებამ უნდა არ ვიცი გამოძვრეს საკუთარი ტყავიდან და აბსოლუტურად წარუმატებელი ჩავარდნილი საგარეო პოლიტიკა, რომელსაც წელიწადი და 7 თვე აწარმოებს, გააცოცხლოს რამენაირად. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მიუხედავად იქ საშუალო დონეზე დარჩენილი კარგი პროფესიონალებისა, თითქმის არ მუშაობს, ვერ მუშაობს არც ერთ დიდ საერთაშორისო ფორუმებში ჩვენ არ ვყავს ჩვენი წარმომადგენელი, ჩვენზე არც გამოტოვებ, რა თქმა უნდა, 17 აპრილის დადგენილებას რეზოლუციას, მაგრამ ამის გარდა სერიოზული დოკუმენტი არ მიღებულა. ჩვენ გეგონება რადარიდან ჩამოვარდით. არა და ეხლა სწორედ აი ამ სანქციების მომენტში არის დრო, როცა იმ სანქცირებული კომპანიების სიაში შევატანოთ ხალხი და კომპანიები, ვინც უკანონო საქმიანობას ახორციელებს სამაჩაბლოს რეგიონში და აფხაზეთში. ეხლა გვაქვს გენიალური, უნიკალური შანსი თუ გაცოცხლდება ჩვენი მთლემარე საგარეო საქმეთა სამინისტრო, რომ უკრაინასთან ერთად ჩვენს, როგორც უკანონოდ ოკუპირებული ქვეყანა, გავხდეთ ისევ ხელახლა დასავლეთსა და რუსეთ შორის სწორი გაგებით დავის საგანი. და ხარმოდ კომპანიებს ერთეგვი ადამიანების მონაწილეობაც და დასურა ამერიკის შეერთებულ შტატებში. კი, ერთეგვი ადამიანები იყვნენ აგენტებს გულისხმობდნენ. აგენტები იყვნენ 2008 წელს. ფანფორმირებებიდან 2008 წელს სამაჩაბლოში ეს ხალხი შემჩნეულია მოძრაობაში ამწუთას აფხაზეთშიც და შემდეგ ესენი არიან, ვინც ახლა დონეცკსა და ხარკოვში და სხვა ადგილებში თესავენ ქაოსს. ამიტომ სხვა შორის ეს ხალხიც რამოდენიმე მათგანი მოყვა სანქციებში. მათ აკრძალულია 28 ევროპის კავშირის ქვეყანაში და ამერიკაში მოგზაურობა, მათი ანგარიშები დაყადაღებულია, თუსადმე არის და თუსადმე თავისუფალ სამყაროში მათი რაიმე ქონება ისიც დაყადაღებულია. ამიტომ ეს სანქციები არც თუ ისე უეფექტოა და ამიტომაც ვთქვი რომ პუტინის დაუსჯელი ასეთი სეირნობა მეზობელ ქვეყნებში სამხედრო ტურიზმის თვალსაზრისით ბოლოს უახლოვდება. ძალიან დიდი მადლობა ბატონი და მადლობა ბატონ ბაკურ. ასევე მადლობა მაყურებელს რომელიც ჩვენთან ერთად იყო დღეისთვის. ფოკუსი დასრულებულია. ჩვენ ხვალ დაბრუნდებით ეთერში.